გამარჯობა ობიექტივი განაგზავს პირდაპირ ეთერში მაუწყებლობას თამთა როგავა და ანი კიკნაძე გაუძღობით მერვე სტუდიას და ვისაუბრებთ ჩვენს ქვეყანაში მიმდინარე მთავარ პოლიტიკურ საკითხებზე პრეზიდენტის იმპიჩმენტის თემაზე საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილების სარეზოლუციო ნაწილს რომელიც პრეზიდენტის მიერ კონსტიტუციის დარღვევას ადგენს რა თქმა უნდა სალმეზურაბიშვილი არ ეთანხმება და ამბობს რომ არ გადადგება პრეზიდენტის განცხადება ოპოზიციასაც შეეხებოდა ქვეყნის ევროპული არჩევანი არასაკანონმდებლო ორგანოში არამედ პარლამენტის გარეთ უნდა გააპროტესტოს ეს ოპოზიციამ ყოველ შემთხვევაში ასეთია სალმეზურაბიშვილის მოწოდება. პრეზიდენტს მიაჩნია, რომ ამგვარი გზით შესაძლოა პროცესში კენჭისყრის პროცედურის განმავლობაში შესაძლო გაუგებრობები იყოს თავიდან აცილებული. სალმეზურაბიშვილის ეს მოწოდება საჭიროებდა დამატებით ახსნას პარლამენტარებისთვის, თუმცა ოპოზიცია ვერც პრეზიდენტის საპარლამენტო მდივანის დამატებითმა განმარტებებმა განაწყო პოზიტიურად სალმეზურაბიშვილის განცხადების მიმართ. იმპიჩმენტის პროცედურა სალმეზურაბიშვილი თვითონვე დაესწრება საკანონმდებლო ორგანოში, რაც იმას ნიშნავს, რომ არაკორექტული ურთიერთმიმართვები და დაპირისპირებები იქნება საზოგადოებისთვის ერთ-ერთი მთავარი თემა მომდევნო კვირების განმავლობაში. დავა სახელმწიფოს უმაღლესი კანონის დასაცავად თუ პოლიტიკური დაპირისპირების არც თუ ისე კლასიკური მაგალითი ამ კითხვას დაუსვამ გადაცემის პირველ სტუმარს სტრატეგიული დაგეგმარების ცენტრის ხელმძღვანელი ლევან მამალაძე ისაუბრებს ამ ძალიან პრეცედენტულ საკითხზე. ბატონ ლევან, ეს დავა, რასაც ჩვენ ვადევნებთ ვაყურს მთელი თვის განმავლობაში, ჯერ საკონსტიტუციო სასამართლოში და უკვე პარლამენტში მოგვიწევს მხარეთა არგუმენტების მოსმენა, არის მართლა კონსტიტუციის დაცვისკენ მიმართული პროცესი, თუ ეს არის სალომეზურაბიშვილსა და ქართულ ოცნებას შორის ძალიან ისეთ მრავალ თვიანი დაპირისპირების ლოგიკური გაგრძელება და შეიძლება დასასრულიც? დიდი მადლობა მოწვევისთვის, მივესალმები თქვენს მაყურებლებს, ჩვენ საზოგადოებას. Მე მინდა თქვენ კითხვას ესე უპასუხო, რომ ერთიც არის და მეორე სინამდვილეში, იმიტომ რომ ესე ცალსახად ვერ იტყვი, ეს თქვათ არის კანონის მოთხოვნაზე პასუხისგებლობა, იგივე კონსტიტუციის დარღვევაზე და თქვათ ურთიერთობების გაფუჭების საფუძველი იყო თუ არა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი. Მე ხა ესე დავარქმევდი, ისეთი რაღაც უცნაური არაფერი არ ხდება, თვითონ ატეხეს მთელი ამბავი, რომ აი იმპიჩმენტი, საერთოდ იმპიჩმენტი კანონის დარღვევაზე პასუხისგებლობა ჩვეულებრივი ნორმა უნდა იყოს დემოკრატიულ ქვეყანაში. ეს ჩვენი საზოგადოება მიაჩვია სააკაშვილმა, რომელიც თვითონ იყო ყველაფერი, მოსამართლე თვითონ იყო, კანონის თვითონ იყო, კონსტიტუციას თვითონ იყო და ბიუჯეტის და ყველაფერი თვითონ იყო და აქედან გამომდინარე აი ეს ნაწილი, რომელიც აი ეს სააკაშვილის თქვათ რაღაც სინდრომის ზეგავლენის ქვეშ არის, მათ რაღაცა პრეზიდენტის მიმართ პასუხისგებლობის დაყენება, ეს მიაჩნიათ რაღაც სასწაულად. და ამას მე ავცელებს აი ეს გუნდი სხვათა შორის, რომელიც იძახის, რომ თუ კი პრეზიდენტს მოთხოვე პასუხი, ეს ნიშნავს, რომ შენ ევროპაში არ მიგიღებენ, მან თუ დარღვევა ჩაიდინა და ესე იგი პასუხისგებლობა დადგა, ესე იგი სურმე სახელმწიფოსთვის ცუდი, არაფერი ცუდი არ არის. პრეზიდენტი არის თუ ჩვეულებრივი მოქალაქეა, თანაბარი უნდა იყოს კანონის წინაშე. ჩვენ უბრალოდ მე როგორ ვიტყოდი, იცით? ჩვენ პრობლემა გვაქვს საერთოდ კანონის მიმართ ჩვენი მოქალაქეების თანაბრობისა. ეს დიდი პრობლემაა. ამ ეს პრობლემა ჯერ ხო აი ეს შექმნა, ის საერთოდ დანერგა სააკაშვილის პერიოდში დაინერგა, საერთოდ თვითონ წვიტავდნენ ვის მიმართ რა უნდა განხორციელებულიყო და არა მოსამართლე, არა კანონი და არამედ ეს სამართლებრივი პროცესზე მინდობილი არისო. და ამის უამრავი ფაქტებია, რამდენი ადამიანს ბიზნესი წაართვეს, ჩიხეში ჩასწვეს, გაუბედურეს, განდევნეს და ეს მასობრივ მაგალითებთან ქონდა, თქვათ ადგილი ქონდა მასობრივ მაგალითებს. ეხლა პრეზიდენტის მიმართ რო ეს საკითხი დადგა, სულეთ ამ ჯგუფებმა გაბერეს ეს და წარმოადგენს, რომ აი ვითომ ესე იგი რაღაც დამაზიანებელი არის ჩვენი ქვეყნისთვის. ეს არის ჩვეულებრივი მოვლენა და მე ვიტყოდი, რომ პრეცედენტული იმიტოა, რომ თუ კი ჩვენ ამას უკვე ამკვიდრებთ და ქართული ოცნება ამკვიდრებს და ჩვენი ქვეყნისთვის ეს უნდა იყოს ერთ-ერთი ხაზი, ამისა ესეთი მიდგომა, რომ კანონის მიმართ ყველა თანაბარი იყოს, ყველას მიმართ უნდა გავრცელდეს. კი ბატონო, შეუძლებელი არ დაგეთანხმოთ, რომ იმპიჩმენტის პროცედურა ეს დემოკრატიული დასავლური ღირებულებების მატარებელი ქვეყნებისთვის ჩვეულებრივი მოვლენაა, ასეთი რამ ევროპაშიც და ამერიკის შეერთებულ შტატებშიც ყოფილა? მე პირველივე დღეს ვთქვი, რომ მოქმედი თუ ყოფილი პრეზიდენტებიც იმპიჩმენტის წინაშე დააყენეს შესაბამისმა ინსტიტუტებმა, მაგრამ ჩვენს ქვეყანაში შლეიფად ამას საქართველოს როგორც სახელმწიფოს საგარეო კურსი ადევს და კიდევ ერთი რამ, ჩვენს ქვეყანაში ნდობა ინსტიტუტების მიმართ, გნებავთ პარლამენტის, გნებავთ პრეზიდენტის და გნებავთ სასამართლოს, თუნდაც ეს იყოს საკონსტიტუციო სასამართლო, ნაკლებია ვიდრე დემოკრატიულ სახელმწიფოებში, რომელიც ჩამოთვალეთ.
Ai es contexti da, es problema, homar kmnis, soret imagiot, aș fi opoziției, spharis, homar gadeoharut, pasuhis, mgeblobis, isrebi. Soret isaris, racme, pacturat, pasuhis, gavet, simtor, tanabruba, canulistina, și pasuhis, mgeblobis, ce un gogan, și ger, argam, ptara, aici am cuanita, masobri, ruituia. Tresatski, uatska de bit. Ne ce am să-ți dau să hele, ce mi procesim, trebuie să-mi ducă unul baibo. Ne vorbim și sargebule. A uplebar, momet să-mi iei sargebule, să cartuluz canul de blumit. Este eti, ramdeni sac mi-ar și etaneli procuratura și. Tu vii gata să-mi arut harmochi de tcheli, da gamu izet, arau în hel sarmochi de. Ramdeni ți-n ada de bași, e sulis, pada sau uțhe bepșida, tu mas vii gata să-ți tu armie ola, mi se realize barhteba. A e saris iz gadmo, naști rumeli, cartul iuț ne bishel, tu mam verdazlia, bolumde, da, este eti, am helat zalis, hmeo, ci de bă, tu ne-o pe prezidenti smart pasuhis geblobis daqenebas. Eha mudet chevxedot titon Salome Zhurashvilis rogorc prezidents da rogorc prezidentis institut. Ჩვენ რაღაც აი ანაქრონიზმი მივიღეთ, აი ეს სიტყვას ვიხმარდი, ამ საკადრო ექსპერიმენტებით. Პირველი შემთხვევას, როცა საქართველოს გახდა საპარლამენტო რესპუბლიკა, მე ხა იმ პერიოდებს აღარ შევეხები, იმიტომ რომ მაშინ სხვა დატვირთვები იყო. Საპარლამენტო რესპუბლიკების დროს ვერ მივიღეთ ჩვენ ისეთი პრეზიდენტი, რომელიც სარგებელს მოუტანდა ქვეყანას. Ორივე შემთხვევაში ეს იყო დანიშნული პირები. Danishnuli პირები იყო პირდაპირ უნდა ითქვას ბიძინა ივანიშვილის ავტორიტეტი და ქართული ეუცნების მუშაობის შედეგად მოყვანილი პირები. Ერთი ის მარგველაშვილის ერთ კომბალსაც კი არ მიანდობს ისეთი პიროვნება იქნა მოყვანილი და დავინახეთ რომ ან არანერი სარგებელი ქვეყანას არ მოუტანა და მეორე პირი რომელიც აი თუ კი კარგად შევისწავლით ვინ არის არონ ზურაბიშვილი ერთის ხრი შეიძლება ქონდა ის განცდა რომ მას გამოცდილება აქვს საფრანგეთში გავლილი აქვს მთელი ეს თქვათ მუშაობის გამოცდილება და ასე შემდეგ, მაგრამ ის როგორც საქართველოს პრეზიდენტი, რომელსაც გათავისებული ექნება ჩვენი მენტალიტეტი, ჩვენი ფიქრი, ჩვენი მიდგომა ამა თუ იმ საკითხების მიმართ და საერთოდ საქართველოს ხაზი თუ როგორ უნდა განვითარდეს ქვეყანა და რა პოზიცია დააფიქსიროს, ის ამ ფუნქციას საერთოდ არ ასრულებს. აი ესე მარტივი კითხვა უნდა დაიცვას, რა სარგებელი მოიტანა საგლუმე ზუბარაბიშვილმა საქართველოსთვის. Აი ვინ გასცემს ამაზე პასუხს? Არის რაიმე სარგებელი? Იმიტომ რომ თუ კი ამას შევხედავთ, ხა მე გეტყვით შემოსაზრებას. Შეიძლება სხვა მე მართლა მაინტერესებდა ერთი სარგებელი ვინმე დაასახელოს საპარლამენტო რესპუბლიკის ჩარჩოებში. Პრეზიდენტმა უნდა შეასრულოს გარკვეული აი ესეთი სიმბოლური დატვირთვა ატაროს ქვეყნის მეთაურისა, შეიარაღებული ძალების მთავარ სარდალის და ასე შემდეგ სიმბოლური დატვირთვა, მაგრამ ის უნდა ეხმარებოდეს სახელმწიფოებრიობის გაძლიერებას ყველა წერტილში, ქვეყნის შიგნითაც და ქვეყნის გარეთაც. Მან ეს ფუნქცია არცაც არ შეასრულა. Აი შევხედოთ რა, ქვეყნის შიგნით რას აკეთებს? Ამ ინტრიგებში არის ჩართული, არანაირი გამაერთიანებელი რაღაც ფაქტორი არ უთამაშია. Ქონდა ინიციატივები დეპოლარიზაციასთან და გაერთიანებასთან. Ეს მეგობრ ტრაფარეტული იყო. Კონსულტაციებიც იმართებოდა ყველა პოლიტიკურ ძალასთან, ყველა პოლიტიკურ აქტორთან, რომელიც დღეს ზედაპირზეა პოლიტიკურ ველზე. Მე ამას დავარქმევდი ტრაფარეტულ საქმიანობას. ტრაფარეტული იყო, შედეგამდე არ მიიყვანდა და საზღვარგარეთ. Tu ki dadiod, ეს იყო გამოფენები, ღვინის და სასმელების დეგუსტაციები, ეს ხარჯები, სახელმწიფო ხარჯების გაწევა, რამდენიმე შეხვედრა და აი რა მივიღეთ ამ შეხვედრა. Სადაც კი წავიდა, თუ კი ვიტყვით, რომ აი სახელმწიფოს პოზიცია უნდა გაეძლიერებინა, ხო? Ეხლა ჩვენ ვართ იმ პროცესში შესული დავაში, რომ აი საქართველოს უსამართლოდ მოექცნენ და ევროკავშირში გაწევრიანების კანდიდატის სტატუსი არ მოგვცენს, როცა სხვა იგივე მოლდოვას, უკრაინას მისცეს, რომლებიც საერთოდ ამ სტანდარტებში არც კი ჯდებოდნენ. Am კუთხით იმაზე კი არ წავიდა და იმაზე კი არ იმუშავა რომ პრეზიდენტებს შეხვედრო და ქვეყნის ლიდერებს შეხვედრო და მათზე დაერწმუნებინა ისინი რომ საქართველოს იმსახურებს ამ კანდიდატს და პირიქით ჩამოდიოდა ჩამოდის ადანაშაულებს ქვეყანას და კულუარებში რას ელაპარაკება კაცმა არ იცის რა გარიგებებია და თან ეს ხდება იმ ფონზე როცა მის პირად საკითხებს იწვითავს თავისი ოჯახის საკითხებს და დასაქმების საკითხებს არეგული ეს ხო ფაქტებია ხედვებში აცდენა რომელიც გამოიკვეთა ბოლო პერიოდში სალომე ზურაბიშვილსა და ქართულ ოცნებას შორის მათ შორის იმ გზაზე რომელსაც ევროინტეგრაციის გზა ქვია და რომელზეც ქართული ოცნება ამბობს რომ აცდენილია აბსოლუტურად სალომე ზურაბიშვილის ხედვა ეს აძლევს მართველ გუნდს იმის უფლებას, უფლებამოსილებას, რომ უარით გამოისტუმროს ვიზიტის მთხოვნელი პრეზიდენტის ინსტიტუტი. Ანუ ხედვებში თუნდაც დიდი აცდენა, დიდი უფსკრული ამის უფლებამოსილებას უტოვებს ქართულ ოცნებას, რომ დამოუკიდებლად მოაზროვნე პრეზიდენტი არ გაუშვას ვიზიტებზე. Იცით რა, მოდით ამაზე რომ პასუხი გაეცეს.
თქვენი თავი უნდა ჩააყენოთ ხელისუფლების მდგომარეობაში. Არის, თქვა, აი მთავარი რო ავიღოთ, ეხლა მე არ ვიძახი საკრიტიკო თემებზე, აი ზოგადად რო ავიღოთ, რა უჭირავს დღეს ქართულ ოცნებას, დღევანდელ ხელისუფლებას. Ეს არის საქართველოს, ესე იგი, ნეიტრალური პოზიცია ამ საომარ მოქმედებებში. Neutralul îmi cunoaște că pirda pirda pirispirea băși agresorul tân rusesc tân arședis, da, este gîm harsuțes Ucrainas, modese obțuat, magram pirda pir am procesi chartului araris, pirda piri nișnelobit araris, este ertimi martule băda, este gîm economicis gazliere bă, sărtă șoareșto integrațiului procese bîz gâhrama bă, da, cu unii geopoliticuri, gomare bîz gamocene bă, mi-ți spui că e cana gavazliere da, cu unii usabt cu bîz, obțuat mecanisme bîupro meti șevi cunat, igui am coridori să amocmede băși. Azerbaijani, Chuazia, Chineti, Europa, ეხა ეს კიდე ცალკე თემებია, ეს მთელი დამაკავშირებელი მომენტი. Ამას ცუდად თუ კარგად ამას ქართული ოცნება ასრულებს. Და ეს არის ძირითადი ასპექტი მშვიდობის შენარჩუნებისა. Და ეხლა ახლო აღმოსავლეთის მიმდინარე ომმა, რაც იზრაელში მიმდინარეობს იმასთან პალესტინასთან დაკავშირებით, კიდევ ერთხელ დაგვანახო რომ რამხელა ფასი აქვს ომის შენარჩუნებას ჩვენთვის. Და ამაში როცა Președinte, am istorie în amde gigamodis, mașini și apa se tot ține baic neba, tu scoai cumva. Radkma unda, Zalian, Kasrida, Uarkofiti, da, mochi de bule baic neba, cu ecranism, metautan, romelit, am context și armușeops. Gibatonom, s-a interesat bonus, heli suplebis bonus, irai, sam șem trohește, cartul tot ține baic, realul e dramot, zraubda. Rezultatul da, are ședegi, ședegi romelic, s-a cartul os președintis, impeachmentit, unda da, srulde. S-a itcoet, cu enogor, heda, vitale baic. Iți trăiți, ăla magaș, amașeile, băcuiți, că tamașiți dau arcuat da, garcoul e gat, samartele brevi, zahom, că tu gîi tamașeu, credeau, tu credeau, te că tamașii spunze, urtier ce urat, opebe mi dizi, dava, este cocheli, da, arcuat, ihui, amanchi de ciuke, bi sperma da uzaha, da, este ertmanit, ăla albat, șem de giraund, ikneva, parlament, ciurul, ca este achit, hidat geba. Hotașuris, martlați ro impeachment, iga, horțil, des, mi-a mas, harda ucerdita, a este ragața, tamași, da, თავდებოდა და ჩვენ შევიდოდით ახალ ფაზაში, როცა ახალი სტილით აი ამომრჩევლების არჩევა ხდება და შემდგომ აი ხმოსნების მეშვეობით ავირჩევდით პრეზიდენტს და არა პირდაპირი არჩევნებით. Ეხლა უკვე სხვანაირი სისტემით, კონსტიტუციის თანახმად, სხვანაირი სტილით უნდა ავირჩიოთ პრეზიდენტი. Და თან კიდე აი ამ გადმოსახედიდან უკვე პასუხისგებლობა ქართულ ოცნებასაც, რომ დაასახელოს პრეზიდენტის კანდიდატი, უკვე ის კი არ ექნება, რომ აი მოდი რამდენად სანდოა, რამდენად არ არის სანდო და ვიღაც am თხოვა იქ დასავლეთმა საფრანგეთმა თუ ვიღაცა მის გავითვალისწინოთ. Არამედ აქ უკვე დგება კრიტერიუმები, რა კრიტერიუმით უნდა შეეცეთ პრეზიდენტს. Არ არის თხოვნა არ ყოფილა, თუმცა შანტაჟის გზით აგვარჩევინეს, ხო, საქართველოს პრეზიდენტად. Მაშინ ბიძინა ივანიშვილმა თქვა, რომ საერთოდ პოლიტიკიდან წავარდ თუ გიორგი მარგველაშვილი პრეზიდენტი არ იქნებაო. გახდა პრეზიდენტი მარგველაშვილი, მაგრამ ბიძინა ივანიშვილი მაინც წავიდა პოლიტიკიდან. Სხვა რამ, აი ბოდიშთამთა, სხვა რამ მინდა გკითხოთ. ცოტა ხომ არ დაუგვიანდა ქართულ ოცნებას კონკრეტული კრიტერიუმებით ეძებოს კანდიდატები, იმიტომ რომ გიორგი მარგველაშვილი ახსენა თამთამ, სალომე ზურაბიშვილთან დაძაბულ ურთიერთობას ხედავთ, აი საკადრო კრიზისი პრემიერ-მინისტრებსაც ეხებოდათ, ურთიერთობა დიპლომატიური და მეგობრული კი არა, არც იდეური არ არსებობს ყოფილ პრემიერ-მინისტრებსა და ქართულ ოცნებას შორის, ხო? პირიქით ხედავთ მაგალითად გახარია შემთხვევაში წავე დაპირისპირების შემთხვევებს. Რა პრობლემა აქვს ქართულ ოცნებას, რომ მე-12 წელი იწყება, დაიწყო მისი ხელისუფლებაში ყოფნის. Ვერ ამოარჩია ვერც ერთი მნიშვნელოვანი კადრი, რომელთანაც არ ეკნებოდა დავა ძალიან მოკლე ხანში. Ეხა რა არის, იცით, აქაც რამდენიმე ფაქტორია რა. Ამ კუთხით სამართლიანად შეიძლება გააკრიტიკო ქართული ოცნება. Tur mat გასაგებია რომ კოჰაბიტაციის პროცესი მაშინ მათზე არის დამოკიდებული ეს დასავლეთის და გაშეერთებული შტატების მოთხოვნა იყო, მაგრამ იმ ხელად რო გავიდა რომ ეს უნდა დაელაგებინა და ეხლა ჩვენ რას ვხედავთ? ეხლა აი გადავთ თქვენ სწორედ ბძანეთ მინისტრების შემთხვევები ავიღოთ. Აი გამოსულები რო იყო მაშინ ეს ამერიკულ კანონს რუსული დაარქვეს და იგივე მეხუთე კოლონა გამოყარეს იმის კოქტეილებით ხელში რო წვავდნენ მანქანებს, ხო გახსოვთ? Მაშინ და კანონი რო უკან გაიწვიეს რა ხდებოდა იქ? რამდენმა დეპუტატმა დაიწყო იქ სხვადასხვა ადგილებში შეძრომა, ანუ ამ პოზიციიდან გვერდზე განდგომა, ეს დეპუტატების ხო გაუშვეს ეს ფაქტი. Მე კარგად გვახსოვს აი იგივე მინისტრების და იქ სამინისტროებში თქვენ პრემიერები ახსენეთ. ეხლა ძალიან უნიკალური მაგალითი იყო აი საკადრო შეცდომებისა და არასწორი მიდგომებისა ეროვნულ ბანკში რაც გაკეთდა.
Faptul că noi banii ce am ochiul a undodat. Da, igiu tu gnebat salome zura bishvili. Salome zura bishvili. Iar izu, ai magaliti imista rogor. Ai dat omarul na danish noi geti prezidenti. Este arip ironu va romeli scamistui simplu. Sa acasul ma moi juana. Ei cam o desce ucedut. Zaliam shralat. Sa acasul ma moi juana. Da rogorski gadache neba dau pira imidan. Samir mașin da itzco critica. Ma nam de hot pas ashamda. Anu scamistuiz mebzoli pire biarian cerceuli. Da conjunctur si ke bine. Oținem bas. Nu ca trebuie. Ramizani am odzraveps rodesat sa. Prezidentobis candidatat, nu da, cu atât premier-ministrobis candidatat, modiani, mohavsi sa damiane bi romlebis, da sa nișne biarian, da ar sargeblobene, autoritate trogorsko en sargeblobs. Salome Zurabishvili, dresă, coila ambos, mă mucam din arează, macioris Irakli Kobakhidze, bidzina Ivanishvili, schatritari, sarceuli de billboard de bze, Irakli Kobakhidze, bidzina Ivanishvili, omeiorit uristrosa, are Salome Zurabishvili. Coila politicul mačgupa, macioris martel mačgupa, romse, zalien, didi materialuri, resurse, zalien, argadicis, PR tehnologiuri, herhebida, vevelis, șemza debatu, emoție bize, ganschobebis, gageba, amatum candidat. Esatu is candidati randinat ratingulia. Tavis rozehomitsa da kartul maotsnebam Salome Zurabishvilis ratingi romel procentebshi merqeobda. Da tu kitavidan mekhteba rom mas 1% konda, mashin Ramizani aks rom misi zurgit archeuli prezidenti iqos dges magalitats prezidenti sasakhleshi. Aks tu ara is mizani rom is autsileblat morchili sheizeba chota ukheshi sitqa, magram am politicul gundtan ertat midevnebuli prezidentat darches bolomde, magram ase ar khteba. Is mizania saintereso ureitingo adamianebi zalien magal tanamdebobebze. Ese gak randomime mnishovani detali, ai kriteriumebze tkvit. Ar arsebobs kriteriumebi. Es erti kriteriumebi khteba ragas pironul doneze da es soret sakadro შეცდომები აქედან გამომდინარე. Სალომ ზურაბიშვილის შერჩევის კრიტერიუმი რა იყო მაშინ? Ერთი რომ თქვა მას გამოცდილება აქვს, მას შეუძლია ეს მართლა დაპირთვა ის ქონდა რომ საზღვარგარეთ იულის და სახელმწიფო პოზიციას დაიცავს, თან იქ საფრანგეთი უჭერდა მხარს, თან ამ ოცნებაში რაღაცა ფორმატით ინტეგრირებული იყო, როცა მიშას განუდგა, მოახერხა შესულიყო იმ გუნდში. Da, că din gamă, din gamă. Majoritarii gahta, cartul iotsne, bis, hardeceri, tați mingi, da, da, și roțați concurenții arda ucraina. Cartul iotsne, da, da, magaz, aravina, aircev, da. Majoritarii arătați aravina, aircev, da, zura bișulz, da, arde prezidentii, s-ar duce vera zdrosul, gahte, buda. Se ghi, magram, ak, huaris, madliere, bista, umaduro, bis, momenti. Anu, faktivurat, vizina Ivanishvili, ma visac daihmar, isen imdenat umadurebi gahtnen, kveqnis martvelebat akcia, da is khalqi pirikit ganudga, da marto pironul gandgomaze ar ari, ai pironuli gandgoma sheileba ragatsa formatit apatvio, mara, rotsa shen sakhmtsipo satsinaamdegot mokmedeb, rotsa shen konstitutsias ar khvev, ratkma unda es ar unda gepatrios. Kho, ai amas vambop, ragats vertikali, randomnats tsora daqs, rotsats madlieroba umadurebaze sheizeba kondes, dapuznebuli, tanamdeboba ze archevis criteriumebi da es shemdgom ukve salaparako sakitkhat gartes rom umadurobas ichens khshirad qopili premieri ikneba tu mokmedi prezidenti tu qopili prezidenti saintereswa ai 100 deputati, 100 deputati randena dipovis kartuli otsneba survili shemtkhovashi tsina procesi gvaxsos rodesats ხმები მიიღო ქართულმა ოცნება, მათ შორის ოპოზიციური პოლიტიკური სპექტრის, რომელიც წარმოდგენილია საქართველოს პარლამენტში. დღეს არიან თუ არა იაგო ხვიჩიახშირად ახსენებს ხოლმე ფულის გადახდა თუ უნდა აუცილებლად იყიდიან აი ფულზე მოსყიდული დეპუტატები, შეიძლება თუ არა შეიძინოს ქართულმა ოცნებამ, თუ კი მას დაშჭირდა იმპიჩმენტისათვის ასი ხმის მოგროვება. Da, amitomat se ხა ძალიან მარტივია მოდი პასუხის გასცემა, იმიტომ ამ მეხუთე კოლონა, რომელიც ყველაფერზე იყიდება, საზღვარგარეთ მიიყიდა და ეხა შიგნითაც გაუჭირდებათ მიყიდვა, ამიტომ არ უნდათ შევიდეს ამის პარლამენტის ხტომაზე, ეშინიათ შესვლისა, იმიტომ რომ ვერ აკონტროლებენ ვინ ვის მიიყიდება. ზოგი ამერიკას მიიყიდა, ზოგი დასავლეთს და ზოგი შეიძლება შიგნით მიიყიდოს ვიღაცას. მე ხა გვარებს ვერ დავასახელებ. ამიტომ ეს ვაჭრობის საკითხი პარლამენტში კარგახანია დამკვიდრებულია, არა მარტო შიგნით, არამედ საერთოდ პარლამენტში მოხვედრაც კი ვაჭრობის
ერთ-ერთი საგანია და ამიტომ არ შედის ეს მეხუთე კოლონა რომ ესე იგი მე თავი არ შეირცხვინონ მოდი ესე ვთქვათ მაგრამ აქ მეორე დეტალია მინდა თქვენს იმას ყურადღება მივაქციო Nu e șeile baragața scenarii pe Ihosic, da, mehla visurubdi, bolom de miuide, se sakitrida, arda izhoscoil am kelikiru, ai rasa guatamașez, am deni tue, se gim telikartuli sa zogadui bahom, impeachmenti bolom de miuide, se mehla iseti surubdi, mehla neboda. Magram, ak, meori meu, mișnoluani momentia. Raz gamuat schada, igive, se dau arhmevdi, ai șalepci, sakartulus prezidentama, salome zura bișvilma, tkvaru, me aramartu argada odgebiu, me gawa ketim, daga nahim, raz gawa, nu raz gawa ketim. Dumilis dau arhmevot, kvaru. Horom, caua, da, ise, dumilis dau arhmevot, rasunda, ise la paragus, magi, ide vahali, da, ga cirke, bis monaci lega ktebit, magram, ise caua, sadu argaret, ise caua, am șehodrebze, ise, mihebebze, ala furșetebze, da, mere, kuluarul la parakebze, da, se șemde, mere. Dar cum scrie de unde se uită? Nu știu, este că s-a constituția s-a rapasul, s-a zgâblat, e chisreba. Da, tu am opisit. Ხშირად ამბობენ რომ აი ჩვენ რაღაცა უნიკალური კანონები. უნიკალური კანონი კი არა, საერთოდ არაფერი გაწერილი არ არის. პრეზიდენტმა რომ უფრო მძიმე დანაშაული ჩაიდინოს, თუ კი ეს დანაშაულს არ ვიძახი, სისხლის სამართლებრივი დანაშაული თუ კი ეს არ იქნა, ნებისმიერი დარღვევა კონსტიტუციისა, რომელსაც ის გააკეთებს და ვერ გადააყენებ იმპიჩმენტით, რასაც უნდა გაიმეორებს 1000-ჯერ. თუ კი სახელმწიფო. აი მიხვდით როგორი რაღაც ის არის, კანონში არ არის ეს გათვალისწინება. გავყვეთ ამ ლოგიკას და სახელმწიფოებრიობას უქმნის საფრთხეს სალომე Zurabișuli. Ești mogoareba disakitri, dar ce nilia tu ara simțe, sada ce izleba, ești mogoareba disakitri, în domnul Sakartolos, prezidenti, sul sau grops comunicații snacle bobaze. Pe urit, hovni smiu hedavat, comunicația armodis, cartulio, ce nebis sunt hridan, a se hedav, scolășem trovași, pact obrim kice bulebat, Sakartolos, prezidenti, cartulio, ce nebis sunt hridan, trovași rom, mascondes, sau bari, axnagan marte banaras, mola parak eba, storet candidat. Statusii statuis romesa zalia neelodeba. Pirul al doilea cartul i-a trimis mai multor sulac etep sa amaze accent. Ai es romar es procesi romar daziandes mola pare ca bebe siurce ar se bobstuar dacă ida vertira clico bahi zem trei scarom. Cu ce ni signita sunt da va regulirat es vizit ebi șeșe hodrebi scasi precedent ebi romar dat gesa ca absurd am de homar midis am impeachmentis da es impeachmentis dat ca buli procesi ședegi homari crem Absurd, imitom romai. Martiu Magali, tirom, tu ai Sakartolos prezident, urecaus, concretul lui Sahemcipos prezidenti. Absurd, am demidis rom, gatișos, urmili Sakartolos prezident, madam, taurobas, utrasom, șemizlia, tu ora, voi la paracom, Magali, tete Emmanuel Macron. Iragat, am dgomare obam de homarț, aihuana, impeachmentis, proces ma, sa constituție, sa samartlos, chartulobit, sinicit, Cu ce mizuralia, salom mizura bicișului da, mobiluri, ciuma tele paragepa, Emmanuel Macron, se ca, este cei leba dau ușor, magram, se ca este cum robiți cu smaga. Tu care avui că ce înșine ar sublu atrari, este icam de, saier tot comicurii co, da absurdulii co, ara cartul nia dacă aghmotse nebuli adamianis prezidenta Danișuna, da este gagrzel da este procesit, mă este vitcodi, absurd am de mii, strat cum aunda. Doar absurdul ăsta, șecmne, se scolă pe rivera, unor gai tavi sa istrom, ari sa parlamentul Republica, da prezident sa simboluri funcție bi, da gansa cu trebuie, tu ki simboluri da țara ris, e sari cu ehanis gazliere, gazliere bistui zrunua. Rațiunea vercert etapze, ai rasargebeli moita, na, kitho adau suida, ai mehla sua meset, kitho asta, vera vizga nu ruge bulu pasos. Salome, zura beșulma, ai rogor sim film șia, șacheri zdoneze, rasargebeli moaxu, ima sura cu ea. Au șemsul, e kitho ebia, rasargebeli moaxu, salome, zura beșul, sa ies pasul, ais pasul, e gace buli iar. Asu hizm geloba axenet, sota hnistin, tu când ahla, tu itrom absurdul, rahatse surat, haidaut, hom, am uitarbis sahit. Am absurd zevinaris. Pasuhis Gabriel. Gavgetrom, prezident ma sheizleba politikuri pasuhis mgebloba, pasuhis gelobis, ase vkat, irtva moutsios impeachmentis shemtkhovashi tu ki mas 100 deputati dauchers mkhars. Vin agebs pasuhs imaze rom vkat, ragatsanad, ai shoridan shevkhedot ra khteba sakartveloshi, kho? Me ar vambob rom vkat anekdotikas da David McAllister-is toalit vuqurot. Ai klassikuri, aseti normaluri europarlamentaris toalit shevkhedot ra khteba kveqanashi. Cartul lui Osneba, trad Arikom, scuola Svinsma Saritan, prezidenti, Han, opoziția Smouts Odeps, acția ze Gamuslistus, Han, opoziția ze acția ze Midista, Tapiris Perebașim, Opebia, Nirtmanitan, Rahteba Parlament, Cila Sakit Hepskani Hilau, Nimkornis Parlament, Arabi Romosac, Uamravi Gamuts Oda Problema Aks.
Rahte basartot sa zugadoi bași polarizația, ai spălat politicul, cufeb sa garecheba, tu cu ești, teli sa zugadoi bam, gomareu bașia, ci un colo perzeu cufeb, tu cu ești, spălat politica ziagar, ai șoritual litrom șeuhedot, ra, ahkma, și ai zleba sa cartul șeuhedot, dar ce este clasicul normal european politicos. Ci un colo, urtietul obzeu sa obru, ci un colo, ar trebui să cacete ili, cu ane romelic, cu ane șignit, am să cacete zganihil, asta garete ara uisara interesepses. Ne gătăm ai contextul ăsta cu un kit cuadrat, tu vreau ai imnatil și tot așa cu era tweet cu de normal urma europeni mă roșie credo, să că normal urda normal uri europeni da tu gând normal uri cartofi mi ești naivat mi mai cine mi toro, adam mi modi, ar mi uște care gare dan dan acolo, ai mi gătu cu tine, rătul am bob, cu critica scrie arvam bob cu un dasmul kit cuș mi mi da tu da paraleli cava vlo, să că normal uri adam mi în romeli să zvor gare tida nu curb să cartofi mi mi din are procesa, ce ni მოქალაქე ჩვეულებრივი მოქალაქე რომელიც უყურებს ამ ტელევიზიებს ხან ერთს გადართავს ხან მეორეს გადართავს ერთი იწება ისა რა ქვია ვინ გაუპატირებს ვინ მოკლეს და ვინ ესე გაუბედურეს ამით იწებენ საშინელი მუსიკით დადებული და დაშინებული ყავს ხალხი მეორე სხვადასხვა პარტიული ჯგუფების ესე იგი ხოთბით ახსნის თავის ეთერებს და აი ეს ესე მდგომარეობაშია და თან პარალელურად ხედავენ რომ აი ვიღაც პრეზიდენტი რაღაც დადის საზღვარგარეთ აგინებს თავის ქვეყანას და მე მის გადაყენებას უპირებელ ქვეყანას შიგნით ხო? Რათქმა უნდა ეს ყველაფერი შიგნიდან იქნება თუ გარედან დანახული ნორმალური არ არის. Აი ვინ არის ამაზე პასუხისგებელი თქვენ სწორი კითხვა დასვით. Ეხლა მე როგორც სპეციალისტი გეტყვით ერთ რამეს. Სახელმწიფო სისტემა რომელიც დღეს არსებობს ის იმდენად არ შეესაბამება დღეს ჩვენი საზოგადოების მოთხოვნას, რომ ძირეულ ცვლილებას მოითხოვს. Სახელმწიფო სისტემა იყო შექმნილი ავტორიტარული რეჟიმისთვის. Სააკაშვილმა აქნა ადგათა ისეთი ფორმით გადააკეთა ყველაფერი, რომ თვითონ თავის თავზე მოიბა ეს და მაშინ ეს სისტემა ავტორიტარულ რეჟიმს ემსახურებოდა. Დღეს ეხლა მოირგო ქართულ ეხლა მინდა გითხრათ, ქართულმა ოცნებამ ბევრი რამ შეცვალა, ძალა დუბრივი ის ნაწილი გამოიტანა, დემოკრატიული პრინციპები შეიტანა, მაგრამ სისტემის მთლიანი ცვლილება არ მომხდარა. ამიტომ დღეს როცა ვამბობ ჩვენ რომ ხელისუფლების მიმართ წდომა არის ძალიან დაბალ დონეზე, საზოგადოებას ხელისუფლების წდომა ძალიან დაბალ დონეზე აქვს. ვერ ანუ წდომადი არ არის ხელისუფლება. აი ავიღოთ სოფელი, რაიონი, დასახლებული პუნქტები, სახელმწიფო სტრუქტურები, იმიტომ კი არა რომ ხელისუფლება არის ცუდი, არა, სისტემას ვერ ხედავენ და სწორედ აი მე რატომ ვიცით, მე ხო ხელისუფლებაშიც ნამყოფი ვარ, გარიდან ექსპერტი საზღვარგარეთ ამდენი ხანი, ყველაფერს ვაკვირდებოდი, ყველაფერს ანალიზს ვაკეთებდი და მექანიზმები თუ როგორ უნდა შევისწავლო და პოლიტექნოლოგიური, ესე იგი, შესწავლის საფუძვლები კარგად ვიცით. ეხლა გეტყვით რა, უყურეთ რა მომენტია, ჩვენ თუ არ შევცვალეთ ეს სისტემა და მე შეუსადაგე. Ვინ ჩვენ ბატონო, თქვენ გახ სისტემის ცვლილების ბერკეტი? ბერკეტი, ეხლა გეტყვით. ხელისუფლებას ეს ის თქვენი კითხვა. Ესე იგი ჩვენ როცა ვამბობთ, ერთი არჩევნებიც მოდის, ეს ერთი. მეორე კლუბური სისტემიდან, აი ეს რაც არის ოცნება, კლუბ ეხლა არის კლუბური სისტემა რა. აი კლუბური სისტემაში ხდება ესეთი შეცდომების დაშვება. აი ვიღაცა კლუბის წევრი გახდა, ან ვიღაცა უხეშ სიტყვას ვიტყვი, აი ყოფილი ნაცი ზონდერი გაიასნდა იმასთან სიტუაცია ჩვენია. ავიღოთ ეროვნული ბანკის მაგალითად მაგალითი, ხო? ყველა ნაციონალების დანიშნული ხალხი იყო, ვინც გადადგნენ. პრობლემას რისკის ქვეშ დააყენეს მთლიანად ბანკო სისტემა, ხო? Მაგრამ რატო რჩებოდნენ ისინი თან, იმიტომ რომ იმასთან გაიასნებული სიტუაცია. ეს არის კლუბური სისტემა. გამიგეთ? ამიტომ ეს უნდა გაიასნებია ეს. Კიდევ ერთხელ გეუბნები, კლუბური სისტემა თუ არ შეცვალა დღევანდელმა ხელისუფლებამ, ეს აგროვებს კრიტიკულ მასას და ძალიან შეიძლება გაუგებარი შედეგები დადგეს. იმიტომ რომ ესეთი განცდა, ეხა პირდაპირ გეტყვით, იმიტომ კი არ ვამბობ რომ ვაკრიტიკო ვიღაცა. ეს განცდა ყველას ეუფლება. სააკაშვილი აკონტროლებდა ყველაფერს აბსოლუტურად. Ყველაფერს აკონტროლებდა, რამდენი პრობაციონერი ყავდა, ყველა აი კაუჩი ჰქონდა გამოდებული და შედეგები გაწერილი ჰქონდა, მაგრამ ხო სხვა შედეგი დაიდო. Ანუ ის ხალხი, რომელიც მას ჰქონდა გათვეყურეთ რა მნიშვნელოვანი დეტალია, ვიზეც ჰქონდა გათვლი, რომ მოვიდოდა და ხმას მისცემ და ის ხალხი მოვიდა და ხმა მისცა. Რომელიც იმ ხელისუფლებაზე განაწყენებული იყო და არანე ხელი ჰქონდა ჩაქნეული, არ მიდიოდა არჩევნებზე. აი ის მეორე ნაწილი მოვიდა, ეს დროშა დაიჭირა ივანე ესა ბიძინა ივანიშვილმა და ის ხალხი გააქტიურა, რომელიც მოვიდა და ხმა წინა ამდეგი მისცა. ეს აღმოჩნდა მეტი. ეს პრობლემა, ეს საფრთხე ეხლა შეიძლება. ცოტა დრო რჩება ქართულ აქვე 11 წელია მე
თორმეტე წელია ქართული ოცნება ხელისუფლებაშია და ეს კლუბური სისტემა უფრო და უფრო ხომარ იხურება და უფრო ჩაკეტილი ხომარ ხდება ამ 11 წლის განმავლობაში რამდენად აქვს რესურსი ან სურვილი მართველ გუნდს რომ შეიცვალოს და ღია გახდეს ბევრად უფრო საჯარო გახდეს და ბევრად უფრო საზოგადოებასთან ახლოს გახდეს სისტემა იმიტომ რომ ჩვენ საუბრობთ იგივე მედიაში Mediat ძალიან პოლარიზებულია, სასამართლო სისტემაში, ეროვნული ბანკის მაგალითი მოიყვანეთ თქვენ. Ანუ საერთოდ დემოკრატიის არსი ან განვითარების გზა რამდენად სწორად არის წარმოდგენილი დღევანდელ პოლიტიკურ ველზე, ეს დემოკრატიული გზა და დემოკრატიის განვითარება ხომ არ არის მხოლოდ რაღაც ძალიან სუბიექტური, რომელიც ერთ კონკრეტულ პოლიტიკურ გუნდს იმოქმედებს ერთ პოლიტიკურ გუნდზე დადებითად. Აი რატომ კითხულობ თქვენ ახსენეთ საუბრის დროს როდესაც ეგრეთ წოდებულ რუსულ კანონს არ დაუჭირა მხარი მართველი გუნდის რამდენიმე დეპუტატმა და გაუშვესო ეს ადამიანები. Მეორე ესეთ პრეცედენტი იყო როდესაც ქართული ოცნების მიერ შემოთავაზებულ კანონპროექტს დაუჭირა მხარი საპარლამენტო უმცირესობამ და საპარლამენტო უმცირესობიდან გაუშვეს ეს დეპუტატები. Ანუ ეს არის სიჯანსაღის და დემოკრატიის აღქმა რომ გაშვება მოხდება თუ კი შენ განსხვავებულად ფიქრობ თუ პირიქით აი ნაციონალურ მოძრაობას რაზეც ვაკრიტიკებით, რომ 150 კაცი მწვანე ღილაკს აჭერს ხელს მიხეილ სააკაშვილის მოთხოვნის შესაბამისად და ეს არ არის სწორი ფორმა, დღეს თუ კი ვინმე განსხვავებულად ფიქრობს, ესეც არასწორ ფორმად აღიქმება და რამდენად სწორად ხსნით და რამდენად სწორად გვაქვს სტრატეგიულად ჩამოყალიბებული, რას ნიშნავს დემოკრატიული განვითარება, მოკლედ რომ გითხრათ ცოტა დრო. Მე გეტყვით ახლა გამომდინარე იმ სამუშოებიდან, რასაც ჩვენ ვატარებთ, ჩვენი ამოცანა კრიტიკა კი არ არის. Ჩვენი ამოცანა არის წინადადებების მიწოდება და შეთავაზება. Ეს რასაც მე გეუბნებით ამ წინადადებას ჩვენ ვაზრით. Ეხლა რამდენად რეალიზებას უკვე რაღაცებს აკეთებენ, აი რაღაცას ჩვენ ვაკვირდებით, რომ ზოგიერთი რაღაცის რეალიზება ხდება, მაგრამ ესეთი კარდინალური სისტემური ცვლილებებზე ჯერ მე ვერ ვატყობ, რომ ხელისუფლება ამას ატარებდეს. Ამიტომ საზოგადოების ჩართულობა სახელმწიფოს მართვაში, მონაწილე სპეციალისტების, მეცნიერების, გამოცდილი ადამიანების მოწვევა და ჩართვა პრობლემების მოგვარებაში, ეს დაწყებული ეკონომიკური სტიქიური უბედურება იქნება. Ჩვენი ქვეყნის დემოკრატიის განვითარება იქნება თუ ესე იგი ჩვენი მოქალაქეების გამდიდრების საფუძვლების შექმნა იქნება ეს არ მიმდინარეობს აი იმიტომა ჩაკეტილობა არის თქვენ ბრძანეთ ამას ჭირდება აი როგორ იცი თუ კი ამას შეძლებს ესე იგი ქართული ოცნება და ეს წინადადება მიწოდებული არის თუ კი ამას შეძლებენ ისინი გააფართოვებენ ესე იგი მათ თავიანთ საშუალებებს და მე რაც გითხარით რომ ის ხალხი რომელიც 50%-ზე მეტია არჩევნებზე არ დადის აი ეს განაწყენების კოეფიციენტი შემცირდება და მხარდამჭერები გაიზრდებათ ამი ხვდეთ როგორი რაღაცის თმა მინდა. Თუ კი ეს ვერ შეძლეს, ეს პრობლემა იარსებებს. Თან ყველაზე სახიფათო რა არის, იცით? აი ამ პოლარიზაციის ფონზე ჩვენ ოპოზიცია არ აქვს ქვეყანაში. Თუ კი არის რამე, ეს არის იმდენად მცირე, რომელიც საერთოდ ზეგავლენას ვერაფერს ვერ ახდენს, ვერაფერზე ვერ ახდენს. ჩვენ ნაკავს ხელისუფლება და გვყავს მეხუთე კოლონა, მეხუთე კოლონა, რომელიც საგვარგარის და ფინანსირდება. ხო, აცოცხლამდე წლის განმავლობაში. ხო, რა თქმა უნდა, ეხლა უკვე რაღაცა კრიტიკულ ფაზაში შევიდა ეს ყველაფერი და რატომ ამბობ, იცით, ჩვენ თუ არ მიეცა, ანუ არ მიეცა საზოგადოებას ჩართვის და არ მიეცა ალტერნატივის დანახვის საშუალება, ხომ? ეს ყველაზე ცუდი შედეგია, რაც შეიძლება ჩვენ გქონდეს აი ეხლა ამ მომენტში. Da, ამიტომ ვიძახებ ჩვენ ახლა ისეთი ინიციატივებითაც კი გვინდა გამოვიდეთ ახლა ფიქრობ და აი ღიათ ახლა ვაცხადებთ რომ რაღაც ესეთი მოძრაობის სახით დავიწყოთ ალტერნატივა საქართველოსთვის. ეს არ არის პოლიტიკური დატვირთვის, ეს არის ანუ იმ ადამიანების არ დაკარგვა, იმ ადამიანების გამოძებნა, რომელიც სოფელშია, რაიონშია, თვითონ ხელისუფლებაშია და იმდენად განაწყენებულები არიან და მათ წინადადებებს არ ითვალისწინებენ რომ წასვლა უნდათ და ბევრი საზღვარგარეთ მიდის სხვათა შორის. ქალაქებშია და ასე შემდეგ. აი ეს რაღაც ახალი ტალღა შესაქმნელი რომელიც ადამიანებს რეალიზების საფუძველს და საშუალებას მისცემს. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა ლევან, სტრატეგიული დაგეგმარების ცენტრის ხელმძღვანელი ლევან მამალაძე. ასხობდა მერვე სტუდიის შეკითხვას ბატონ ლევანს ვემშვიდობებით და განვაგრძობთ საუბარს პრეზიდენტის იმპიჩმენტის საკითხზე. ადვოკატი კახაკოჟორძე შემოგვიერთდება. მანამდე მე ამოვიკითხავ განსხვავებულ აზრს, რომელიც საკონსტიტუციო სასამართლოს პლენუმის სარეზოლუციო ნაწილს დაერთო თან საკუთარი მიზნისა და დანიშნულების გათვალისწინებით შეუძლებელია საქართველოს კონსტიტუცია ქმნიდეს შინაარსისგან გამოფიტულ ფიქციურ ინსტიტუტებს წინააღმდეგ შემთხვევაში, რომელიმე კონსტიტუციური ინსტიტუტის ამგვარად წარმოჩენა მისი შინაარსისგან დაცლა არა მხოლოდ აკნინებს კონსტიტუციის მნიშვნელობას, არამედ
ასევე უგულებელ ყოფს მის როგორც დემოკრატიული მართლობის ქვაკუთხედის დანიშნულებას. Ეს იყო სამი მოსამართლის მოსაზრებიდან, განსხვავებული მოსაზრებიდან ამონარიდი და ბატონ კახას თხოვთ რომ შემოგვიერთდეს ეთერში. ბატონ კახა, ჩვენ თვალყურს ვადევნებდით საკონსტიტუციო განხილვის პროცესს და მოვისმინეთ სარეზოლუციო ნაწილიც პლენუმის გუშინ, რასაც არ ეთანხმება პრეზიდენტი და არ ეთანხმება ოპოზიციის და საზოგადოებრივი ჯგუფების გარკვეული ნაწილი. Რამდენად სამართლიანი პროცედურა იყო ზოგადად ეს განხილვა, რამდენად მყარი იყო არგუმენტები, რომლებიც მხარებმა წარმოადგინეს და ელოდით თუ არა რომ რეზოლუცია იქნებოდა ამგვარი და დაადგენდა პრეზიდენტის მიერ კონსტიტუციის დარღვევის ფაქტებს იმ უხლების მიხედვით, რომელიც მერაბ ტურავამ წაიკითხა გუშინ როგორც გადაწყვეტილება. Ანა მოგესალმებით, მიესალმებით თქვენს ტელემაყურებელს. Randinat samartliani iqo ganxilomdi an jer am kitqaze upasuxeb ekhla me ar shemkhnia stabilizileba ro mkhareebs konstitutsiuri tsardginebis shemtan mkhares an sakartvelos prezidents rogorc mkhares am sakmeshi ar khonda shezavloba ro tavisi pozitsia da fiksirebina an kheli eshleboda tavisi argumentebis tsardginash egeti stabilizileba ar gamchenia da shesabamisat titon formalo protseduruli tvalsazresit fikrop ro normalurat tsarimarta es protsesi ratkma unda ik ზოგიერთი მოსამართლის კითხვაში რაღაც და რაღაც პროცესებისადმი დამოკიდებულებაში გარკვეულწილად რაღაც თითქოს მიკორძოებაც ჩანდა, მაგრამ მთლიანობაში თუ კითხვა ასე დგას, რომ მხარეებს ჰქონდათ თუ არა თავიანთი პოზიციის სრულად დაფიქსირების, თავიანთი არგუმენტების სრულად დაფიქსირების საშუალება, ეს ჰქონდათ. რაც შეეხება ახლა შინაარსობრივ მხარეზე, რომ გადავიდეთ, რაც უფრო მნიშვნელოვანია ამ შემთხვევაში. შინაარსობრივი თვალსაზრისით მე ჩემ პირადად ჩემი და არა მხოლოდ ჩემი პოზიცია იყო რომ საქართველოს პრეზიდენტის ქმედებაში მთლიანობაში თუ ჩვენ სწორად შევაფასებთ კონსტიტუციის რამდენიმე მუხლს ერთობლიობაში როგორც ამას სამართლის თეორიაში ნორმის განმარტების ხერხები და მეთოდები გვასწავლიან ხო ის ნორმის განმარტების ხერხები და მეთოდები იმას არ გვასწავლიან რომ რომელიღაც ერთი კონკრეტული ნორმა კონტექსტიდან და სხვა კონსტიტუციის სხვა ნორმებიდან მოგლეჯილად უნდა წავიკითხოთ და ისე გავიაზროთ მისი შინაარსი. ეს არ არის სწორი დამოკიდებულება, როცა ამობე რომ აი რადგან საქართველოს კონსტიტუციის 52 მუხლში წერია რომ მთავრობის თანხმობა სჭირდება და რადგან მთავრობის თანხმობა არისო, ამიტომ მარტივი ლოგიკური დასკვნაა რომ პრეზიდენტმა დარღვა კონსტიტუცია. Თუ ჩვენ წავიკითხავთ სხვა ნორმებსაც, ეს არის 59 მუხლი და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი 78 მუხლი და გავიაზრებ თუ რა კონკრეტული ქმედების დარღვევაში ედავებოდა მთავრობა პრეზიდენტს, პარლამენტი პრეზიდენტს, ამ შემთხვევაში მივალთ იმ დასკვნამდე რომ მთლიანობაში სწორი და სისტემური განმარტების ხერხების და მეთოდების გამოყენებით საქართველოს პრეზიდენტის ქმედებაში კონსტიტუციის დარღვევის დარღვევა არ ყოფილა. Საქართველო კიდევ ერთხელ ვამბობ, მარტივია ძალიან 78 მუხლი საქართველოს პრეზიდენტს, ისევე როგორც სხვა ნებისმიერ კონსტიტუციურ ორგანოს ავალდებულებს, რომ ყველაფერი გააკეთოს საქართველოს ევროპასა და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის მიზნით. Და საქართველოს პრეზიდენტი მოქმედებდა მთავრობის მიერ წინასწარ განსაზღვრული პოლიტიკის მიმართულებით. საქართველოს პრეზიდენტს რო გადაედგა ნაბიჯები, რომელიც წინააღმდეგობაში მოვიდოდა აი ამ მთავრობის გაცხადებულ ევროატლანტიკური მიმართულება ხო არის მთავრობის გაცხადებული პოლიტიკური მიზანი. საქართველოს პრეზიდენტი სწორედ ამ მიმართულებით მოქმედებდა. მას რო საწინააღმდეგო ნაბიჯები გადაედგა მთავრობასთან შეთანხმებით, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში მეც მაგაზრის ვიქნებოდი, რომ დიახ, პრეზიდენტის ქმედებაში არის კონსტიტუციის დარღვევის ნიშნები. მაგრამ რადგან პრეზიდენტი 78 მუხლიდან გამომდინარე მოქმედებდა ისე, როგორც მას კონსტიტუცია სთხოვს და ავალებს, და მთავრობის გაცხადებული პოლიტიკური მიზანიც არის სწორედ ევროატლანტიკური ინტეგრაცია, აქედან გამომდინარე პრეზიდენტის მოქმედებაში აი აქ ამბობს ბატონო კახა, აქ ამბობს ზუსტად ქართული ოცნება ბატონო კახა, რომ თუ კი სალომე ზურაბიშვილი როგორც პრეზიდენტის ინსტიტუტი თვლიდა რომ ის მიყვებოდა საქართველოს მთავრობის არჩეულ კურს, მაშინ რაში სჭირდებოდა მთავრობის მოთხოვნა და რატომ აგზავნიდა ამ მოთხოვნას, თუ კი თვლიდა რომ შეეძლო დამოუკიდებლად ერთპიროვნულად მიეღო გადაწყვეტილებები და წასულიყო ეს
თავარი არგუმენტი, თავარი არგუმენტად მოყავს ქართულ ოცნებას, იგივე საკონსტიტუციო სასამართლოზეც, რომ დამოუკიდებლად წასულადი პრეზიდენტი მოთხოვნას მთავრობასთან არ გააგზავნიდა და რადგან მოთხოვნა გააგზავნა, ესე იგი მან აპრიორში იცოდა, რომ მთავრობის გადასაწყვეტი იყო მისი ვიზიტი შედგებოდა თუ არა. Ia, nahet martevia, machit hoze pasuhit, mesmisro, machit hoze iaris, arcul logicat, schadia, tunca, pasuhi iaris, an martevi, machit hoze. Nahet, tuki, constituții, șinarsi, iaris, iseti, rogor, cehla, me, auxeni, ce mihedua, rogor, car, me, pate, ucem, ganskoul, azersats, schadia, tunca, me, eshedua, mauxda, araerti, jurist, ta constituționalist, auxe, eshedua, ro, prezident, constituția. Am șept hoze, scartuli, ocne, bis logica, mă uicoane, me, da, arat, ce mi subiecturi pot să zreba. Piki, mesmis absolut, mesmis ro, tken, cartuli, ocne, bis logica, dan, gaum, dinare, mesmisom, kithos, rat, validuri, kithos, mesmis. Tunca, meores, mhriv, is, care moe baro, egeti, practica, ar se bude da, prezidenti, რომ მიმართავდა ნებართვის თხოვნით, ეს ნებართვის თხოვნით მიმართა კონსტიტუციის შინაარსს ვერ შეცვლის. Პრეზიდენტმა შეიძლება მაგ კითხვაზე მარტივი პასუხი გასცას და თქვას, რომ მე იმიტომ კი არ მიმართავდი, რომ მიმართვაზე თანხმობა თუ არ იქნებოდა და მე თუ მაინც ისე მოიქცეოდი, როგორც ფიქრობდი, რომ სწორი იქნებოდა, ეს კონსტიტუციის დარღვევად მიმართა. Მაგ იმიტომ კი არ მიმართავდი. Არამედ მიმართავდი იმიტომ, politicurat, politicuri mokmedeba iho, es mimartaro, taurobas ar konodak, inklaobis sapudzueli, da etu karo ai čueni, čueni tan shetakhmebis gareshe midis. Che amas, ai am makitkhvaze pasukhi politikuri natsils moitsavs, rom prezident sheidleba es pozitsia khondes. Shesabamis me ar vitsi khla prezidentis ofitsialuri pozitsia makitkhvaze rogori iho, sakonstitutsio ganxibis dros, magram კიდევ ერთხელ მარტივად რომ ვთქვა, პრეზიდენტი მიმართავდა თუ არ მიმართავდა, იყო თუ არა სწორი პრაქტიკა მაგ საკითხთან დაკავშირებით მთავრობასა და პრეზიდენტს შორის კომუნიკაციის დროს, ეგ ვერ შეცვლის, ეგ პრაქტიკა ვერ შეცვლის კონსტიტუციის დანაწესის შინაარს. Თუ არასწორი იყო ეგ პრაქტიკა და თუ მიმართავდა იმ შემთხვევაში, როცა არ უნდა მიემართა, მაშინ რა შუაშია ეგ არგუმენტი საერთოდ. Ჩემი ხედვით აი, საკონსტიტუციო სასამართლომ ხო მიიღო ეს გადაწყვეტილება, რაც მიიღო, ხო? მე კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ არ ვეთანხმები საკონსტიტუციო სასამართლოს ექვს მოსამართლეს, ვეთანხმები სამ მოსამართლეს, რომელმაც განსხვავებული აზრი დაწერა და აბსოლუტურად ლეგიტიმურად დასვა საკითხი, რომ თუ საკონსტიტუციო სასამართლოს ექვს წევრს როგორც აქვს ხედვა, მართლაც ეს შინაარსია საკონსტიტუციაშიო, რომ ყველაფერზე თანხმობა სჭირდება პრეზიდენტს მთავრობისაგან, მაშინ პრეზიდენტი როგორც კონსტიტუციური ინსტიტუტი შინაარს გამოცლილი რჩება და ჩვენ არ უნდა გავიწყოს, რომ საქართველოს პრეზიდენტი ამ შემთხვევაში სალომე ზურაბაშვილი არის პირდაპირი არჩევნებით არჩეული პირი, საყოველთაო არჩევნებით არჩეული პირი, ხო? და როგორ შეიძლება, რომ პირდაპირი არჩევნებით არჩეულ პრეზიდენტს არ ჰქონდეს უფლება, რომ კონსტიტუციით განსაზღვრული საგარეო პოლიტიკის მიმართულებით გადადგას ნაბიჯები. Კიდევ ერთხელ ცალსახად და ხაზგასმით ვამბობ, რომ ეს საგარეო პოლიტიკური მოქმედება რომ ყოფილიყო განსხვავებული, ვიდრე ამას კონსტიტუცია განსაზღვრავს, მერე კიდე ლოგიკა იქნებოდა ოპონენტების პოზიციაში, მაგრამ ამ შემთხვევაში ეს ლოგიკა არ არის. და უბრალოდ შესაბამისად ვართ ეხლა აბსურდში, რომ საქართველოს პრეზიდენტი კონსტიტუციის დამრღვევად არის იმქმედებაში მიჩნეული, რაქმედებაც საქართველოს კონსტიტუციის თანახმად ევროატლანტიკურ კურსგულის ხო მიჩნეულია კონსტიტუციურ ვალდებულებად ყველა ორგანოს. რაღაც კუთხით საკონსტიტუციო სასამართლომ თავისი კონსტიტუციური ვალდებულება დაარღვია, 78 მუხლით განსაზღვრული კონსტიტუციური ვალდებულება დაარღვია ჩემი ხედვით, როცა ის გადაწყვეტილება მიიღო, რაც მიიღო. Როდესაც საუბრობთ პრეზიდენტის ფუნქციებზე, როდესაც კონსტიტუციაში ცვლილებები შედიოდა და პრაქტიკულად ახალი კონსტიტუცია მივიღეთ,
Ma ich cu gansazrulii cu prezidentii se funcție bide movale obe bi razet salu mezurabi și un data actor sat candidatat da sa halda. Hoda mă uite bel candidatat, am usat ce am gom cu cartul lui Osneba ucerdam hars. Es sal ca sakit ca ce un droar cu axalian beuri. Muda kit hota uțelva ușal de impeachment este procedura zeu cu parlament și canonit roguri procedura este. Ra mohteba în șent hova și tuki asemeti deputatii da ucer salu mezurabi și ulis. Impeachment მხარს. Am văzut că am văzut că am procedura că am შემდეგ უკვე სახელმწიფო. Nu, ძალიან მარტივად რომ ვთქვათ, პროცედურა არის შემდეგი, რომ მოხდება კენჭის ფაზე საქართველოს საკონსტიტუციო სამართლის გადაწყვეტილებიდან გამომდინარე, რომ პარლამენტს არ შეეძლო საკონსტიტუციო სამართლის გადაწყვეტილების გარეშე საკითხი პარლამენტში დაეყენებინა, ეხლა უკვე რადგან არსებობს საკონსტიტუციო გადაწყვეტილება, რომ პრეზიდენტმა დაარღვია კონსტიტუცია, მიუხედავად იმისა, რომ არ ვეთანხმები მე კიდე სხვა იურისტები ოპოზიცია არ ეთანხმება ამ გადაწყვეტილებას, ცხადია, მოცემულობა ასეთი გვაქვს. Კი, მოცემულობა ასეთია უმრავლესობას. Ეს მოცემულობა აძლევს იმის საშუალებას, რომ პროცედურულად დააყენოს საქართველოს პრეზიდენტის იმპიჩმენტის საკითხი და ვიცით, რომ იმ შემთხვევაში თუკი ამ საკითხს მხარს დაუჭერს ორი მესამედიანი უმრავლესობა, რაც გულისხმობს 100 ხმას, ამ შემთხვევაში საქართველოს პრეზიდენტი თანამდებობიდან გადაყენებული იქნება. Თუ 99 ხმა იყო, ან უფრო ნაკლები ხმა იყო ამ საკითხის მხარდამჭერი, ამ შემთხვევაში საქართველოს Președinte, თანამდებობას შეინარჩუნებს და მომდევნო 6 თვის განმავლობაში იგივე საკითხზე იგივე საკითხი ვერ დადგება, ასე ვთქვათ, იმპიჩმენტზე პრეზიდენტი ვერ დადგება. Ანუ სამართლებრივი დავის ინსტრუმენტები ამოიწურა რაღაც მხოლოდ პოლიტიკური ინსტრუმენტები დარჩა, რომელიც გამოსაყენებელია? Კი, პოლიტიკური ნაწილი იქნება და ალბათ სახელმწიფო პარტია მუდმივად იქნება იმის, ასე ვთქვათ, აქცენტირებაში, რომ ქვეყანას ჰყავს კონსტიტუციის დამრღვევი პრეზიდენტი. Თუმცა, აი ამის აქცენტირება, რატო არის ჩვენი ქვეყნის სახელმწიფო ინტერესი, რომ პრეზიდენტი კონსტიტუციის დამრღვევია, ამაზე რატო უნდა გვიხაროდეს, რომ ვინმე აქცენტს აკეთებს, მე ეს არ მისმის. Რატო, აი სახელმწიფო პარტიას, რატო უნდა უნდოდეს მუდმივად ქვეყნის შიგნით თუ ქვეყნის გარეთ მაგაზე აქცენტირების გაკეთება, რომ პრეზიდენტი კონსტიტუციის დარღვევა თან კითხავს რომ დასვამს ახლა ბორელი, ანუ მათი სიტუაციაა ეს მიმდინარე ამბები, მაგრამ აი ევროპელმა კოლეგამ რო დასვას კითხა რომ რა დაარღვია, რა ქვია, პრეზიდენტმა და რომ მეტყვია რომ ჩვენ თანხმობის გარეშე შეხვდა საბრძენის პრეზიდენტს და ევროკავშირში საქართველოს ინტეგრაციის პროცესში საქართველოს მხარდაჭერაზე ესაუბრა. Ან ეს ხო რაღაც აბსურდს ნიშნავს. Თუმცა ქართლოს ნებაში თვლიან, რომ სალმე ზურაბიშვილის საუბრები საქართველოს ევროპულ ინტეგრაციაზე უფრო დამაზიანებელია, ვიდრე სასარგებლო. Ესეც უკვე პოლიტიკური თავის საგანია, თქვენ თქვით, რომ 6 თვის განმავლობაში პოლიტიკური შეფასების საკითხი ანა ნახეთ. Რამ თავი რა არის ანა ისიც, რომ ქვეყნის შიგნით, აი ჩოლებრივ მოსახლეობას რომ კითხოთ აზრი, ანუ ვინც ობიექტურად აფასებს ამ მოვლენას, და პოლიტიკოსებს რო თავი დავანებოთ, არავის არ დარჩენია, თუ ცდები მითხარით, არავის არ დარჩენია არც ქვეყნის შიგნით, არც ქვეყნის გარეთ იმის აღქმა, რომ საქართველოს პრეზიდენტის ის კონკრეტული ქმედებები, რაც ახლა დისკუსიის საგანი გახდა საკონსტიტუციო სამართლოში, იყო ქვეყნის ევროატლანტიკური ინტეგრაციის საწინააღმდეგოდ მიმართული. Მითხარით ერთი კონკრეტული ადამიანი ან ერთი კონკრეტული ევროპელი ლიდერი, რომელმაც თქვა, რომ პრეზიდენტი რო ასე მოიქცა, ევროკავშირის საწინააღმდეგო იყო მოქმედება. Არა, პირიქით ყველამ თქვა, რომ ეს მხარდამჭერი მოქმედება იყო. ერთადერთი, ვისაც განსხვავებული აღქმა ჰქონდა, იყო სახელმწიფო პარტია. Და თუკი ყველა ფიქრობს, რომ ეს მხარდამჭერი მოქმედება იყო, მაშინ პრობლემა რაში არის? შეთხოვით, პრობლემა იმაში ხო არ არის, უბრალოდ პოლიტიკურად არ მოგწონს ეხლა პრეზიდენტის ეს მოქმედებები და ვირჩევნია, ასე ვთქვათ, მუდმივი აქცენტირება გავაკეთოთ, რომ აი დადასტურდა, რომ პრეზიდენტმა კონსტიტუცია დაარღვია. Ივანე, მე პოლიტიკურ ნაწილზე მეტად მაინტერესებს აი სამართლებრივი კიდევ ერთი თემა, თქვენ თქვით, რომ 6 თვის განმავლობაში დავა ვეღარ იქნება წარმოებული პრეზიდენტსა და ქართლოს ნებას შორის, თუკი ვთქვათ, ამის სურვილი ექნება ქართლოს ნებას, მაგრამ პრეზიდენტს შეუძლია თუ არა იგივე მუხლების ხელახლა დარღვევა 6 თვის განმავლობაში, დარღვევა კონსტიტუციის საკონსტიტუციო სასამართლომ დაადგინა კიდევ ერთხელ, ვიმეორებ,
vine tânxoaba, vine tânxoaba, is davis sagania, isa, magram, şeudzlie tu arăs almezura bicius, isa vise mai ictes, rogor sar moi zona, uca cartul ot ne bas misi. Ho, anule guge, cien asa tucat caudivart, ragat cu trei politicuri tem temașii, im doro prezident. Canonii las guobne ba misi. An nu xam, canonii xomari tu simas rom. Prezidentul se uzlia de arguios canoni, an de arguios mete de arguios constituție canoni am asuieri cu istatmo, foasia. Canoni tari arșeile ba gazerili josrom. Prezidentul upleva mosilia sa cartul sa constituție sa samartos gazat cu tuliba sa arda ugeo. Sa nu este vercert canoni si vercai cere. Ma gram tu tu zerie sa doru tu ki arda ugeo sa constituție gazat cu tuliba sa mașin mas tu catra raime sa xis pasu xis mgebloba e kistreba. Araca ikneva iseu impeachmentis sakitqi da iseu iseu ase vtkvat samartlebrivat am sakitqis impeachmentis garda sva kontekstchi daqeneba ver moxert ver moxtebi es maintereseba sozandia moknili kanondebloba gvaqs chven prezidents politikurat vamop akhla upe da ara samartlebrivat ro sheudzlia mavits khval iseu tsavides Europul ქვეყანაში მთავრობის თანხმობის გარეშე და ესაუბროს ევროპელ ლიდერებს საქართველოს ევროპულ კავშირში ინტეგრაციასთან დაკავშირებით. Თუმცა, რა თქმა უნდა, ეს უფრო პრობლემური ქმედება გახდა დღეს, ვიდრე იყო ორი კვირის წინ, იმიტომ რომ საკონსტიტუციო სასამართლომ თქვა, რომ ეს არის კონსტიტუციის დარღვა. Mocțos tu ar mocțos, sa construcția sa samarhlo mestkva. Da, ahla upe, șeginebula de construcții, targovis, kenin, gada de mulina bidži i kneba, i se un taro bis tahu bis gare, še se te piše hodriz gakete. Amas upe politicul și pa sebe bi, u cum tu și izleba mocțos. Tu se scuze, am prezidentis gada să-ți potia. Didi madloba, juristic Aha Kojordze saubrobda, meru studiis pirdapir eterši, tam darogava da Ankiknadze utqobit eters, darchit chven sarxsa pirdapir eters interaktivi ganagzov, chven ki 17 saatsa da 30 tsutse shemogertebit, sashineo da sagareo politikis mtavari temebit.